თუ ჭარბი წონის პრობლემა მხოლოდ იმაშია, რომ ბევრი ან ცოტა მივირთვათ, ეს პრობლემა დიდი ხნის წინ ყველას მოგვარებული ექნებოდა. ორგანიზმი არ ითხოვს ხინკალს, ხაჭაპურს, პურს თუ ნაყინს. ის ითხოვს მხოლოდ ენერგიას. ჭარბი წონის რეალური პრობლემა იწყება შიმშილისა და დანაყრების სიგნალებში. შიმშილი არ არის სისუსტე. თუ შიმშილი უკონტროლოა, სისტემა ირღვევა. რაც ეხება დანაყრებას, ის არ არის კუჭის სისავსე. ეს ჰორმონალური პასუხია, რომელიც ბევრს საერთოდ არ ეწყება დროულად. ეს არის ზუსტად ის მიზეზი, რატომ არ მუშაობს და ვერ იმუშავებს ნებისყოფა. ის უბრალოდ ვერ არეგულირებს ჰორმონალურ პასუხებს. ამიტომ, როცა კვების მართვის სისტემა ლაგდება, წონა იწყებს დაკლებას ბრძოლის გარეშე. გინდა უკეთ გაიგო, როგორ იმართება ეს სისტემა? მაშინ მომწერე და გავისაუბროთ.